Astrometis departament citea 18 წლის Mozartma 57-მდე ცრუ ზარი განახორციელა. Mozartit Astrometis შენობაში ბომბის არსებობის შესახებ იუწყებოდა, შემდეგ კი მან სახანძრო და სასახლო დახმარება გამოიძახა. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ფაქტზე გამოძიება უკვე დაიწყო. Astrometმა სამართალთა არღვევის ფაქტზე არასრულ სლოვნის მშობლებს მიაწოდა ინფორმაცია და მას სიტყვიერი გაფრთხილება მიეცა. Ნახევარი დარბაზის დაცლა და რამაც თავის მხრივ გამოიწვია შეფერხება მუშაობის ოპერატორები ვეღარ პასუხ ვეღარ ახორციელებენ თავის დაკისრებულ მოვალეობებს და მოხდა ის რომ ათეულობით ზარი დარჩა უპასუხო. Ესეთი ზარები აფერხებს ჩვენ მუშაობას, გარდა ამისა ის გამოიწვევს მათ პასუხისმგებლობის საკითხს.